არის ესეთი, ის ვთქვათ, მიმართულება სახელმწიფო ბიუჯეტში და იქიდან სადღაც 70 მილიონი იყო გამოყოფილი პარლამენტის მშენებლობისათვის. მთლიან ეს ფული, ანუ აქ საუბარია 200-280 მილიონ ლარზე, ეს ის ვთქვათ, იყო ამ შეპესის ბალანსზე და უკვე შემდგომ შეპესე ქირაობდა კერძო კომპანიებს პირდაპირ ყოველგვარი ტენდერის და კონკურსის გარეშე, რომლებიც აშენებდნენ პარლამენტს. ამ შემთხვევაში მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ კომპანია Meno International, რომელიც უშუალოდ აშენებდა პარლამენტს და რომლის მესაკუთრეც არის ირაკლი ჩიქოვანი, ანუ კომუნიკაციების მარეგულებრივი კომისიის თავმჯდომარე. პარლამენტის შენობა ხო ძალიან საინტერესო შენობა, ის არ არის ექსპლუატაციაში მიღებული, თუმცა 6 თვეა ფუნქციონირებს უკვე. დაახლოებით 360 მილიონი ლარია უკვე დახარჯული პარლამენტის შენობისათვის. მის დასრულებას კიდევ ჭირდება არაერთი მილიონი, არაერთი ათეული მილიონი, იმიტომ რომ იქ არის ძალიან ბევრი პრობლემა მოსაგვარებელი, თუმცა მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ქუთაისში პარლამენტის შენობისათვის რაიმე დამატებითი ხარჯები გაწერილი არ არის. სახელმწიფო ქონების გადაცემა